გამარჯობათ მეგობრებო, დადგა ის დრო, როდესაც დასტი სმოუკებთან მივედი და დასტის დრო მოვიდა. განახებ დასტის საინტერესო ანუის სმოუკებს და ჩემი ერთი თხოვნა და ყველაზე დიდი თხოვნა რაც არის ხოლმე რომ გამოიწეროთ არხი აუცილებლად და ვიდეოს ქვეშ დაწეროთ ლაიქი. შეუდგეთ. ესე იგი, პირველი სმოუკი გახლავთ ლონგის ანუის სმოუკი, მოდი ვართ აი ამ ადგილას. ისე ვიკუზებით. უბრუნდებით აი ამ ადგილს. ის სმოუკს მოდი ვართ მარცხნივ და ვფიქავთ ლონგს. მეორე სმოუკი გახლავთ პიტის ვანვეის სმოუკი, მოდი ვართ აი ამ ბოჭკასთან, დგებით. უბრუნდებით აი ამ ადგილს. აი მას. გამოგვაქ მარცხნივ ცოტა ქვემოთ წევთ და ვიკუზებთ. დგებით პიჩი. ვიწევით უკან და ვფიქავთ აი ამ პოზიციას. აი სპლიტიდან საერთოდ არაფერი არ ჩანს, მენდე შეგიძლიათ გატესტოთ. შემდეგი სმოუკი გახლავთ ბიტუნელის ვანვეის სმოუკი, მოვიდეთ აი ამ ადგილას, ვიკუზებით. უმიზდეთ აი ამ ადგილს. ცოტა მარჯვენა შუალედი დავიჭიროთ და ვისრულოთ. მოდი ვართ მარჯვენა მხარეს და ვფიქავთ ტუნელს. შემდეგი სმოუკი არის ტუნელის ვანვეის სმოუკი, ბის ოღონდის საიდიდან მოვიდეთ აი ამ ადგილას. ესე უსწორდებით აი ამას. უმიზდეთ აი ამ ადგილს და მარჯვენა მაუსის კლიკით ვისრულოთ სმოუკს. წევით მარცხენა მხარეს და უყურებთ გაფიქავს თუ არა კაცი ან ზემოთ ამ მხარეს პრინტიდან ან ქვემოთ. შემდეგი სმოუკი არის პლატფორმის სმოუკი დავარქვათ ამას. უმიზნებთ აი ამ ადგილს კარების, ვიწევით აი ბოლომდე, უმიზნებთ კარების აი ამ ადგილს და მარჯვენა მაუსის კლიკით ვისრულოთ სმოუკს. შემდეგ ვიკუზებით და უყურებთ ბისტუნელის რაშს შემოსვლას. შემდეგი სმოუკი გახლავთ ბიმანქანის სმოუკი, მოვდი ვართ აი ამ ადგილას, ბოლომდე ვიწევით. წევთ უმიზნებთ აი ამ ადგილს, წევთ მაუს ზემოთ. დაახლოებით აი ამ ადგილას შეგვექნება, ვაჭერთ მაუს მარჯვენა კლიკს. ფუცმოს. და უყურებთ მითუბის შემოსვლას, ასევე შეგვიძლია ბის რაშიც გავაკონტროლოთ. არც ერთი ხვიდან არ ჩანს, ეს მოუკები გატესტილია და შეგიძლიათ matchmaking-ზე და მიმენზე შეამოწმოთ. შემდეგი სმოუკი გახლავთ მიდლის სმოუკი. ყოფილი პალმა, იმიტომ რომ აკადრე პალმა იდგა, ვის თამაშობდა ახსოვს, პალმას ეძახდნენ ამ პოზიციას ყოველთვის. დგებით აი ამ ადგილას. უმიზნებთ აი ამ წერტილს. ეს წერტილზე ეცალოთ მიზანი ქონდეს გასწორებული. ხსნით სმოუკს, ცოტა ზემოწევთ, დახლავთ ესე და ვიცი. მოდივართ და ფიქავთ მიც. შემდეგი სმოუკი გახლავთ ეიზე შორტი სმოუკი, მოვიდეთ აი ამ ადგილას. სწორდებით, უმიზნებთ აი ამ ადგილს, გამოწევთ ცოტა მარჯვნივ და ვისურვით. ეს პიტ სმოუკის გახსნას. შემდეგ მოვიდეთ, ფიქავთ თუ აქ კაცი არის. ან შეგვიძლია მანქანა გავფიქოთ. შემდეგი სმოუკი არის ლონგის ეიპლენტის სმოუკი, ალბათ ბევრმა იცან, შეიძლება ბევრმა არ იცოდეს, ძალიან ძველი სმოუკია, მაგრამ დღემდე იყენებს ბევრი ადამიანი ესე რომ ვთქვათ. და განახებთ. დგებით აი, უბრალოდ ისწრებთ სმოუკს ესე. დგებით შემდეგ და ვფიქავთ ლონგს. ის გამოსვლას. შემდეგი სმოუკი არის შორტის სმოუკი და ბოლოს სმოუკი. დგებით აი ამ ადგილას, უმიზნებთ მარჯვენა კლიკით სმოუკს და ვისურვით. და უყურებთ შორტის შემოსვლას.